გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის მთავარ გამოშვებას, მე ნინა კაპანაძე ვარ. დაბინძურებული გარემო და მისგან გამოწვეული პრობლემები, რომლებიც პირდაპირ კავშირშია ადამიანების ჯანმრთელობასთან. რისკ ჯგუფებად სპეციალისტები ბავშვებს მიიჩნევენ და არსებულ საფრთხებზე საუბრობენ. რა დაავადებებს იწვევს დაბინძურებული ჰაერი და რა პრობლემებზე საუბრობენ კომპეტენტური პირები. ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. მოსახლეობას მშვიდად ყოფნის საფუძველი არ აქვს. ჰაერის დაბინძურების შესახებ მსჯელობისას სპეციალისტები კრიტიკული შენიშვნებისგან თავს აღარ იკავებენ და აცხადებენ, რომ მომავალი თაობის ბედის საფრთხეშია. ბიოლოგი ნანა ყაველაშვილი დეტალურად გვიყვება, რა გზას გადის ჰაერში არსებული მტვრის მყარი ნაწილაკები, ტყვია და სხვა მეტალები ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ. როდესაც ჰაერის დამტვერიანება არის დასაშვებ ნორმაზე მაღალი, ანუ ზღვარზე მაღალი. ამ შემთხვევაში დაცვის სხვა სისტემა ჩაირთვება აქ და ეს შემავალი ჰაერის შემტანი გზები ვიწროვდება. შეიძლება დავიწროვდეს თვითონ ტრაქეა, ბრონხები შეიძლება დავიწროვდეს, ბრონქიოლები შეიძლება დავიწროვდეს, რომ მტვრის ეს დიდი ნაკადი არ მოხვდეს ალვეოლებში. ამან მერე შეიძლება გამოიწვიოს სუნთქვის შემცირება, როგორც წესი იწვევს კიდევაც ამას. სასუნთქის სასიცოცხლო ტევადობის შემცირება ხდება, ფილტრების ელასტიურობა ქვეითდება და ფილტრებში ჩასული ჰაერის მოსულობა აღარ არის საკმარისი სასიცოცხლო მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. დაავადებული ფილტვის კედელი, დაზიანებული ფილტვის კედელი, რომელშიც მტვერთან ერთად უამრავი პათოგენური ბაქტერია შეიძლება მოხვდეს, ხო? ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ანთებით პროცესებს იწვევს. და ჟანგბადის ნაკლებობა, რა თქმა უნდა, გულის ჟანგბადით მომარაგებას დაარღვევს. ისემია მეტი არაფერი არ არის ჟანგბადის და საკვების ნაკლებობა. საბოლოო ჯამში, ხო, ფილტვების დაავადება ჩაიქრევს ყველა სხვა ორგანოს. ფილტვის კიბო, ინსულტი, პნევმონია, გულის იშემია, ქრონიკულ ობსტრუქციული პულმონარული და ნეიროდეგენერაციული დაავადებები. ეს არის მოსალოდნელი რისკების არასრული ჩამონათვალი, რომელსაც სხვადასხვა კვლევის თანახმად დაბინძურებული ჰაერი იწვევს. ჯანდაცვის, ფსიქოლოგიისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების წარმომადგენელთა ერთობლივი განცხადებით, ჰაერში მავნე ნივთიერებების მაღალი კონცენტრაცია განსაკუთრებულად მწვავედ ბავშვთა გონებრივ განვითარებასა და ჯანმრთელობაზე მოქმედებს. სამრეწველო ობიექტები, რომლებიც დღეს არის რუსთავში. ზოგიერთი არის რაღაც საინჟინრო დარღვევებით აგებული, თქვათ, გამოსაფრქვევი მილები არის დაბალი სიმაღლის და ეს მძიმე ფრაქცია ამ წვრილმარცვლოვანი მტვრის, რომელშიც შედის სხვადასხვა მძიმე მეტალები და ასე შემდეგ და ძალიან ისეთი ოქსიდები, გოგირდის, აზოტის, რომელიც მომწამლავად მოქმედებს ორგანიზმზე, ძალიან დაბლა ხდება მათი განფენა. ილექება სასუნთქი გზების სიმაღლეზე, აი ცხვირის და ასე შემდეგ შემავალი გზების სიმაღლეზე, განსაკუთრებით ბავშვებისთვის არის საშიში, რომლებიც უფრო მცირე სიმაღლით გამოირჩევიან ზრდასრულებთან შედარებით და მათ სასუნთქი გზებში უფრო მეტი არის ამ მავნე ნივთიერების შეღწევადობის ხარისხი. როდესაც ბავშვში ხდება დარღვევა, მეხსიერების, როდესაც ბავშვი უნარო არის და ვერ იმახსოვრებს გაკვეთილს ისე, როგორც საჭირო არის და შემდეგ მშობელი ვერ ხსნის ეს რატომ ხდება, როგორ ხდება, რა მიზეზი არის ამისი. ბავშვი ძილიანობა აქვს, ეძინება მაგალითად და არ არის აქტიური, სისუსტე აქვს ორგანიზმში, მისი უნარები არის დაქვეითებული, ყურადღების დეფიციტი გვაქვს. მშობელი შეიძლება სხვადასხვა მიზეზი გამოუძებნოს ამას, მაგრამ სინამდვილეში შეიძლება იყოს სწორედაც აი ჰაერის დაბინძურებიდან გამომდინარე. გარდა იმ უმძიმესი დაავადებებისა, რომელთა გამომწვევ მიზეზადაც შესაძლოა ჰაერის დაბინძურება დასახელდეს, სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ მძიმე მეტალების მოხვედრა ორგანიზმში დეპრესიის საფუძველით შეიძლება გახდეს. მათივე თქმით, დეპრესია ადამიანს სუიციდისკენ მიდრეკილს ხდის. ვერცხლის წყალი, ტყვია და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება აორთქლდეს და ჩაისუნთქო, ყველა გამოიწვევს ყველანაირ დარღვევას. მათ შორის სიმსივნურ გადაგვარებებსაც გამოიწვევს. დეპრესიის საფუძველი შეიძლება გახდეს და დეპრესიამ ზოგადად შეიძლება სუიციდამდე მიიყვანოს ადამიანი. შეიძლება. ამ ჰაერში არის ისეთი მინარევები, ქიმიური მინარევები, რომლებიც ახდენს გავლენას ნერვულ სისტემაზე და ახდენს ამ გავლენას ესეც დადასტურებული არის, ხო? მაშინ შესაძლებელია, რომ ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი. რუსთაველები ჰაერის დაბინძურების წყაროდ იდენტიფიცირებულ საწარმოებს ფილტრების დაყენების მოთხოვნით უკვე 1 წელზე მეტია უშედეგოდ მიმართავენ. შესაბამისი უწყებების მხრიდან გადადგმული გარკვეული ნაბიჯების მიუხედავად, შედეგი კვლავ შორეულ პერსპექტივად რჩება.
ქვემო ქართლის რეგიონულ სისხლის ბანკში დონორების სიმცირეზე საუბრობენ სამედიცინო დაწესებულება, რომელიც 21 იანვარს რუსთავში მედიცინის სახლმა დააფუძნა. სისხლის მომარაგების კუთხით რეგიონში ერთადერთი სამედიცინო დაწესებულებაა. როგორ უნდა გავხდეთ დონორი და რა ნაბიჯების გავლა საჭირო სისხლის ჩასაბარებლად? მარიამ ხოდელიძე მიმუშავა თემაზე. რუსთავში ნომერ პირველ სამკურნალო დიაგნოსტიკურ ცენტრში არსებულ სისხლის ბანკში, რომელიც სისხლის მომარაგების კუთხით რეგიონში ერთადერთი სამედიცინო დაწესებულებაა, დონორების აქტიურობა მცირეა. 21 იანვრიდან დღემდე სისხლი მხოლოდ 255 ადამიანმა გაიღო. აქედან უანგარო დონორი 60 პირი გახდა. სამედიცინო დაწესებულებაში ჩართულობის სიმცირეზე საუბრობენ, თუმცა იმედს გამოთქვამენ, რომ სურათი საპირისპიროდ შეიძლება და მოქალაქეებს სისხლის გაღებისკენ მოუწოდებენ. დღემდე მიღებული არის 255 დონორი, აქედან უანგარო არის 60. მორთვიანობა მაინც ახალია ჯერჯერობით და ცოტა ისეთი შეფერხებულია, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი მიაღწევს კარგ შედეგებს. დონორის ასაკი 18-დან 65 წლამდე განისაზღვრება, რა ნაბიჯები უნდა გაიაროს ადამიანმა სისხლის ჩაბარებამდე. TV4-ის გადამღები ჯგუფი პროცესს ადგილზე გაეცნო. პროცედურა რეგისტრატურიდან იწყება და საბოლოოდ სისხლის დამზადების განყოფილება შესრულდება. ეს არის კაბინეტი, სადაც პირველად ხდება დონორი. რეგისტრატორი ამოწმებს მის მდგომარეობას ბაზაში, ეკუთვნის თუ არა ჩაბარება და თუ პირველადია, მაშინ ხდება მისი დაფიქსირება ამ ბაზაში. შევსებული ანკეტის შემდეგ გადაინაცვლებს თერაპევტთან. მოწმდება თერაპევტის მიერ გამოკითხვები წარმოებს, არის სპეციალური კითხვარი, რის შევსების შედეგადაც უკვე თუ კი ჯანსაღი არის პაციენტი და ყველანაირად ეკუთვნის დონაციის ჩატარებას, გადაინაცვლეს უკვე კლინიკურ ლაბორატორიაში, სადაც უკვე ჰემოგლობინის განსაზღვრის შედეგად და თუ კი ის ნორმის ფარგლებში არის, ხდება უკვე მისი დონაცია. თუ კი ჰემოგლობინიც ნორმის ფარგლებშია, შემდეგ უკვე ექიმები აძლევს დასტურს და ამ დასტურის შედეგად კომპიუტერში პაციენტი ხდება დონაციაში. აქ ხდება დონაცია, დონორები შემოდიან სისხლის ჩაბარების შემდეგ, გარკვეული დოზა არის 440 მილილიტრი არის, სისხლი გადაეწოდება დამზადების განყოფილებას და ხდება მერე შემდეგ მისი კომპონენტებად დაშლა და გაკეთება. ქვემო ქართლის რეგიონული სისხლის ბანკი 1 მარტიდან უსაფრთხო სისხლის პროგრამაში ჩაერთვება, რომლის მიზანი ფასიანი დონორობის ინსტიტუტის უანგარო დონორობის სისტემით ჩანაცვლებაა. სამედიცინო დაწესებულების ფუნქციაში დონორული სისხლის მიღებასა და გადამუშავებასთან ერთად სკრინინგული კვლევები ვირუსულ ინფექციებზე, ასევე კლინიკურ ლაბორატორიული კვლევები შედის. რუსთავში სავაჭრო ქსელის კარფურის შენობის ასაშენებლად საჭირო წინამოსამზადებელების სამუშაოები დაიწყო, თუმცა ლომაურის ქუჩაზე, სადაც ტექნიკა მობილიზებული დამცავი ღობე არ არსებობს. მერის არქიტექტურის სამსახურში აცხადებენ, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით წინასწარ იყვნენ გაფრთხილებულები და შემოღობა ტექნიკის შეყვანის გამო არ მოხდა. ეკა პაპუაშვილის თქმით, შემოღობისა და საინფორმაციო აბრის განთავსების საკითხი უახლოეს დღეებში მოგვარდება. როგორც ცნობილია, კარფურის შენობა ერთსართულიანი იქნება, სავაჭრო ქსელის შენობაში მიწისქვეშა და ღია პარკინგები მოეწყობა. მშენებლობის ნებართვა 2019 წლის სექტემბერში გაიცადა, 2021 წლის სექტემბრამდე უნდა დასრულდეს. ინოვაციების ჰაბის პროექტის მდგრადი ქალაქები ადამიანებისთვის ფარგლებში მორიგე სამუშაო შეხვედრა გაიმართა, რომელსაც სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობო ორგანიზაციების და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ინოვაციების ჰაბის წევრებმა მოქალაქეებისგან და რუსთავის განვითარების გრძელვადიანი ხედვები მოისმინეს და ქალაქის სამომავლო პერსპექტივებზე იმსჯელეს. აღსანიშნავია, რომ პროექტის ერთ-ერთი კომპონენტი ქალაქის განვითარების გრძელვადიან გეგმაში სწორედ მოქალაქეების ჩართულობა და პროცესში მათი იდეებისა და ხედვების გათვალისწინება. აქცენტი გაკეთდა იმ გრძელვადიანი ხედვების გაზიარებაზე, რაც ქალაქის პრობლემატიკიდან და დღეს არსებული რეალობიდან არის აქტუალური. ამასთან რუსთავის ინოვაციების ჰაბი ქალაქში რამდენიმე პროექტზე მუშაობს, რომლის ინიციატივით საქართველოში, კერძოდ რუსთავში პირველი პლასტიკის ნარჩენების გადამუშავების სრული ციკლი აეწყო. ჰაბი თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის კუთხითაც მუშაობს.
დღეს ტარდება შეხვედრა ეგრეთ წოდებული urban foresight-ის მეთოდთან დაკავშირებით. ეს არის ახალი მეთოდი, რომელიც ემსახურება ქალაქის გრძელვადიანი ხედვის შექმნას და ჩამოყალიბებას და ამ პროცესში მოქალაქეების ჩართვას. პროცესი აქვს სამუშაო შეხვედრის სახე, ადამიანები და დამსწრე მოქალაქეებს საშუალება აქვთ, რომ იმსჯელონ ქალაქის სამომავლო პერსპექტივებზე და გრძელვადიან ხედვაზე, გამომდინარე ქალაქის დღევანდელი რეალობიდან, გამომდინარე ქალაქის ტრადიციებიდან, პრობლემატიკიდან და პერსპექტივებიდან. სწორედ ასეთი შეხვედრები ქმნიან იმ გარემოს, რაც რუსთავის მომავალზე დააფიქრებს რუსთაველებს. მე ვფიქრობ, რომ ასეთ შეხვედრებში ყველამ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ახალგაზრდებმაც და ასაკოვანებმაც, რადგან რუსთავის მომავალი სწორედ ჩვენზეა დამოკიდებული. მე მაინც ყურადღება მინდა გავავახვილო ერთ რამეზე, რომ რუსთავის მომავალი მაინც ახალგაზრდებს ეკუთვნის, ამიტომ მათი დამაგრება ნომერ პირველი პრობლემაა რუსთავში და მე მინდა რომ დღევანდელ შეხვედრაზე ამ საკითხების გარშემო ვისაუბრო. დმანისის მუნიციპალიტეტის მერიამ საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტის განსახორციელებლად ტენდერი გამოაცხადა. საუბარია ქალაქ დმანისის ტერიტორიაზე 11 საუბნო და ასევე 5 სოფლის შიდა გზების რეაბილიტაციაზე, სადაც პარალელურად სანიაღვრე არხებიც მოწესრიგდება. დმანისის მუნიციპალიტეტში 2020 წელს საერთო ჯამში 11 კილომეტრზე მეტი სიგრძის საგზაო ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდება. ხელშეკრულებები უკვე გაფორმებულია რეგიონალური ფონდებიდან დაფინანსებულ პროექტებზე. მაშავერის სასაფლაო და მისასვლელი გზა სოფელი მაშავერის მოწყობის შესახებ დაკონტრაქტდა და უკვე შეგვიძლია სამუშაოებიც დაიწყოს მწარმოებელმა კომპანიამ. ამასთან აზგაკლიანის შიდა სოფლის გზაც დაკონტრაქტებულია. ამასთან ამამლოს სოფლის შიდა გზა სასაფლაო და მისასვლელი დაკონტრაქტებული არის. ასევე კიზილაჯლოს გზაც დაკონტრაქტებული არის. ასევე დაგარახლოს გზაც დაკონტრაქტებულია. ძალიან მალე დაკონტრაქტდება სოფელი ბაზაკლოს მისასვლელი გზა. გამოცხადდა 871,000 ლარის ღირებულების საინფრასტრუქტურის სამუშაოები დამატებით გზებზე, რაც თავის თავში მოიცავს ქალაქ დმანისის ტერიტორიაზე 11 საუბნო გზის მოწესრიგებას თავისი სანიაღვრე არხებით და ასევე 5 სოფლის შიდა საუბნო გზების მოწესრიგებას სანიაღვრე არხებით. საერთო ჯამში ამ ინფრასტრუქტურის სიგრძე იქნება კილომეტრ ნახევრამდე და ჯამურად მე ვფიქრობ, რომ ამ უკვე დაკონტრაქტებული და გამოცხადებული ტენდერების ფარგლებში დმანისის მუნიციპალიტეტში 7 კილომეტრ ნახევარზე მეტი გზის მოწყობა იქნება შესაძლებელი. ამასთან დამატებით მიმდინარეობს სამუშაოები კიდე 4 კილომეტრი გზის საფარის მოწყობის საუბაზე, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ 2020 წლისთვის თავად განვაცხადოთ, ჩვენ გვექნება მოწყობილი 11 კილომეტრის 700 მეტრის საგზაო ინფრასტრუქტურა. ქვეყნის მასშტაბით მართვის მოწმობაზე მინიჭებული 100 ქულა სრულად 232 პირს ამოეწურა, ამათგან 24-მა გამოცდა ახლიდან ჩააბარა, ხოლო 208 ადამიანს მოწმობის მოქმედება შეჩერებული აქვს. აღსანიშნავია, რომ რეგიონებს შორის ყველაზე მეტ 100 პირს ქულები თბილისში ამოეწურათ, მას მოსდევს ქვემო ქართლი, სადაც ქულები 26 პირს ამოეწურა, მესამე ადგილზეა იმერეთი 15 პირით, ხოლო მეოთხე ადგილს კახეთი იკავებს, სადაც ქულები სრულად 14 პირს ამოეწურა. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის 1 ნოემბრიდან ძალაში შევიდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ვიდეო ჯარიმების აღსრულების ახალი წესი. ჭკვიანი კამერები დამრღვევ მძღოლებს აჯარიმებენ, მათ შორის შუქნის ჯნის წითელ ფერზე გავლის, ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთვის, სიჩქარის გადაჭარბებისა და სხვა მიზეზების გამო. თებერვალს რადიოს მსოფლიო დღე აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით იუნესკო განცხადებას ავრცელებს და რადიოს ადგურებს მოუწოდებს მხარი დაუჭირონ მაუწყებლობის მრავალ ფეროვნებას. რადიოს მსოფლიო დღის აღნიშვნას ტრადიციულად უერთდება რადიო 4, რომელიც ტალღაზე FM 97 და 8 მაუწყებლობს. 13 თებერვალს რადიოს მსოფლიო დღეს უკვე მეოთხედ აღნიშნავს. წლებია გუნდი მუშაობს იმისთვის, რომ თქვენ უწყვეტ რეჟიმში მიიღოთ ინფორმაცია თქვენს ქალაქსა და რეგიონზე, ასევე მოისმინოთ მუსიკები, რომელიც ზუსტად თქვენი გემოვნებისთვისაა. როგორც ხედავთ, მარიკა ბარბაკაძე ახლა პირდაპირ ეთერშია, ჩვენ შევესწრებით ხელი არ შეუშალოთ და დღევანდელი დღე მივულოცოთ. ჩემი სამუშაო დღე როგორც ყოველთვის არის, რა თქმა უნდა, მხიარული, ენერგიული, პოზიტიური, გამომდინარე იქიდან, რომ მაქსიმალურად ვზრუნავთ მსმენელს პოზიტიური განწყობა შევუქმნათ, გარდა ამისა, რომ
ტალღაზე FM 9-7 და 8 მსმენელს შეუძლია გემოვნებიან მუსიკას მოусმინოს, აქვს შესაძლებლობა ასევე მიიღოს ინფორმაცია თუ რა ხდება ქალაქში და რეგიონში მნიშვნელოვანი ყველას, ვისაც რადიოსთან ჰქონია კავშირი და იცის რა არის მუხტი, როდესაც რთავ მიკროფონს შედიხარ ეთერში და ესაუბრები მსმენელს ჰქონია სტუდიასთან და მიკროფონთან შეხება, მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი დღე. ციფრული ტექნოლოგიების საუკუნეში რადიო მსოფლიოს ფართო აუდიტორიისთვის კომუნიკაციის და ინფორმაციის გაცვლას ყველაზე ეფექტურ საშუალებად რჩება. 44,000 რადიოსადგური და მილიონობით მსმენელი რადიოს პოპულარობას ადასტურებს. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიის ბაზაზე უკვე მეოთხე წელია ქალაქში ერთადერთმა რადიომ მაუწყებლობა აქტიურად დაიწყო. რადიო 4-ის დირექტორი რადიოს უპირატესობებზე საუბრობს. მინდა ყველა რადიოს ადგურს მიულოცო რადიოს მსოფლიო დღე და უსურო ბევრი წარმატებები, ექსკლუზივები და სულ ახალი ცხელი ჰიტები. რადიო არის კომუნიკაციის ყველაზე მარტივი საშუალება, მას შეგიძლია უსმინო მანქანაში, რადიო მიმღებში, აპლიკაციის საშუალები და ასე შემდეგ და გაიგო ყველაზე სწრაფად და ყველაზე მარტივად ობიექტური და გადამოწმებული ინფორმაცია. რადიო 4 ქალაქის მსმენელში დაარსების დღიდან პოპულარობით სარგებლობს და ყველა ასაკისა და გემოვნების ადამიანზეა მორგებული. მუსიკალური პროგრამის პარალელურად რადიო 4-ს ინფორმაციული დატვირთვაც აქვს. რადიოს ისტორიაზე რუსთავში არსებული საქალაქო რადიოს ერთ-ერთი პირველი წამყვანი ლია მარტაშვილი საუბრობს. პირველი გადაცემა როსაც იყო, ვერ დავმალავ რომ გარკვეულწილად ღელავდი, იმიტომ რომ სტუდიაში პირდაპირ ეთერი იყო და მე მივმართე რუსთაველებს და ვუთხარი რომ ჩვენ გვექნება ძალიან ობიექტური და საინტერესო გადაცემები და თქვენ იქნებით ჩემი რადიოს მუდმივი სტუმრები და მართლაც მთელი ცხოვრება ასე გაგრძელდა. 19 წლის განმავლობაში ჩემ სტუდიაში მოდიოდნენ რიგითი მეტალურგები, მშენებლები, ქიმიკოსები, ქალაქის ხელმძღვანელები, პედაგოგები. მე მინდა დასასრულად კიდევ ერთხელ მიულოცო ჩემს კოლეგებს, ჩემს რადიო ჟურნალისტებს, ჩემს ძალიან საყვარელ ახალგაზრდებს. რადიოს დღე ყველას თბილისში, საქართველოში დავუსურვო მხნეობა, ჯანმრთელობა და თავის სამშობლოს სიყვარული. იუნესკოს განცხადებაში ნათქვამია, რომ გლობალურ დონეზე რადიო ყველაზე გამოყენებადი მედია საშუალებაა, რომელსაც შეუძლია იყოს პლატფორმა ყველა ხმისთვის. ბოლნისის სიონს ახალი სამწვრთნელო შემადგენლობა ჰყავს. სიონის მთავარი მწვრთნელი სამწვრთნელო გუნდში ლაშა ფირცხალაიშვილი, მანიჩარი მანჯავიძე და ბოლნისელი ახალგაზრდა მწვრთნელი გიორგი ოქროპირიძე იმუშავებენ. მეკარებს კი ასევე ბოლნისელი სპეციალისტი დავით შეყლაშვილი მოამზადებს. სიონი ეროვნული ლიგა 2-ში პირველ შეხვედრას 2 მარტს თამას სტეფანიას სახელობის სტადიონზე გამართავს. ბოლნისელები საკუთარ მოედანზე შევარდენი 1906 უმასპინძლებენ. დავიწყეთ ჩვენ გეგმიური მზადება დღეიდან და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ თამაშისთვის უკვე ვიყოთ მზად. ბიჭებიც ისეთი მონდომებულები არიან, ძალიან მოხარული ვარ. ესეთი განწყობა როა, ასე რომ მე მინდა გითხრათ თამამად, ჩვენ სეზონისთვის უკვე ვიქნებით საკმაოდ კარგ კონდიციებზე, როგორც იქნება გუნდი ფიზიკურად, ასევე ტექნიკურ, ტაქტიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც. და ბოლოს ტრადიციულად ამინდის პროგნოზი ქრონიკაში. მომდევნო 2 დღის განმავლობაში საქართველოში მოსალოდნელია ნალექი, მთაში და მაღალმთაში ზოგან ძლიერი თოვანი ისლი, ქარბუქი და ზვავ საშიშროება. ზღვაზე შესაძლებელია 4-5 ბალიანი შტორმი. ქვემო ქართლის რეგიონში ჰაერის ტემპერატურა იქნება. წალკაში დღისით -2 გრადუსი ყინვა, ღამით კი -14. დმანისში ღამით -1, ხოლო დღისით -1, ხოლო ღამით -13, რაც შეეხება თეთრი წყაროს ჰაერი დღისით 4 გრადუსამდე გათბება, ღამით -9 იქნება ტემპერატურა. ბოლნისში დღისით 5 გრადუსი სითბო, ღამით 8 გრადუსი ყინვა. მარნეული დღისით 8 გრადუსი სითბო, ღამით -4 გრადუსი ყინვა დაფიქსირდება. გარდაბანში ჰაერი დღისით 10 გრადუსი სითბო იქნება, ღამით -5 გრადუსი ყინვა, რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დღის განმავლობაში ჰაერი 6 გრადუსამდე გათბება, ხოლო ღამით -5 გრადუსი ყინვა. სინოპტიკოსები დღის განმავლობაში რუსთავში 10 გრადუსი სითბოს პროგნოზირებენ, ხოლო ღამით ტემპერატურა -5 გრადუსამდე დაეცემა. ასეთი იყო დღის მთავარი თემები და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. ამ და სხვა სიახლეების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე. TV4G, მადლობა რომ გვიყურებთ ნახვამდის.
უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 978. დაიწყე 2020 წელი მოგები. 30 იანვრიდან ჩაერთე პროკობეთის ახალ გათამაშებაში, გამოიყენე თანაბარი შანსი და მოიგე შენი წილი 400,000 ლარიდან. 20 დღის განმავლობაში შეგელოდება 20 ლაივ გათამაშება და 20 ჯერ 20,000. ითამაშე რაც გინდა: სპორტის, ლოტერი, ლაივ კაზინო, უფო და მოიგე 20,000 ლარი ყოველ დღე. რუსთავში ბაზალტოპოლიმერული მასალების საწარმო აცხადებს ვაკანსიებს სხვადასხვა პოზიციებზე. დაინტერესებული პირებისთვის ადგილზე მოხდება სამუშაო სპეციფიკის შესწავლა და ერთთვიანი გამოსაცდელი ვადის გასვლის შემდეგ ოფიციალურად დასაქმება. ბაზალტოპოლიმერული მასალების საწარმო სხვადასხვა საამქროებში დასაქმების პერსპექტივით გთავაზობთ შეისწავლოთ ძაფის გამოყვანა, მართვის სისტემა და დნობის პროცესი. ასევე ადგილზე შესაძლებელია შეისწავლოთ ძაფის ასამბლირება, ქსოველის საქმიანობა, ოპერატორის ფუნქცია, საიზოლაციო ქეჩის, ბაზალტოპოლიმერული armaturis და ლამინატის წარმოება. დაინტერესების შემთხვევაში დაგვიკავშირდით. მისამართი: მშვიდობის ქუჩა, აზოტის ქარხნის მიმდებარე ტერიტორია. ტელეფონი 595 32 99 00. ქალაქ რუსთავის წმინდა 13 ასურელი მამის ეკლესიასთან არსებული სამხატვრო სკოლა არტკერა აბიტურიენტებს, მოსწავლეებსა და მოყვარულებს ხატვის შესასწავლად იწვევს. ხატვა, ფერწერა, გრაფიკა, გამოყენებითი ხელოვნება. მისამართი: რუსთავი, მეგობრობის გამზირი ნომერი 8, სამხატვრო სკოლა არტკერა. ტელეფონი 574 711 116. ტექნიკის განახლებული მაღაზია ატომი. საუკეთესო შემოთავაზება, როგორც ინდივიდუალური, ასევე კორპორატიული მყიდველისთვის. სანდო და მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პერსონალი. ჩვენთან შეიძინეთ კომპიუტერული ტექნიკა, მაკომპლექტებლები, ნოუთბუქები, ტელეფონები, პლანშეტები, საბეჭდი მოწყობილობები, პერიფერია, აქსესუარები, სახარჯი მასალები და მრავალი სხვა. ატომში შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი ტექნიკა. ერთგული მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული ფასდაკლება მოქმედებს. მისამართი: შარტავას 17-ია, ლეონძისა და მესხიშვილის გადაკვეთა. ტელეფონი 25 34 34. დაიწყე 2020 წელი მოგები. 30 იანვრიდან ჩაერთე პროკობეთის ახალ გათამაშებაში, გამოიყენე თანაბარი შანსი და მოიგე შენი წილი 400,000 ლარიდან. 20 დღის განმავლობაში შეგელოდება 20 ლაივ გათამაშება და 20 ჯერ 20,000. ითამაშე რაც გინდა: სპორტის, ლოტერი, ლაივ კაზინო, უფო და მოიგე 20,000 ლარი ყოველ დღე. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 978.